დამოუკიდებლობისთვის თავდადებულად მებრძოლთა დღე 23 თებერვალს ქვეყანა იუნკერებს იხსენებს. კოჯორსა და ტაბახმელაში საბჭოთა რუსეთის არმიის წინააღმდეგ გამართული გმირული ბრძოლის შემდეგ 102 წელი გავიდა. ორი წლით ადრე 1919 წელს გიორგი კვინიტაძის მიერ გახსნილი თბილისის სამხედრო სკოლის იუნკერები დედაქალაქის მისადგომებს მტრისგან რამდენიმე დღის განმავლობაში იცავდნენ და დროის ამონაკვეთში არაერთი იერიშიც მოიგერიეს. უამრავი მცდელობისა და რიცხობრივი უპირატესობის მიუხედავად საოკუპაციო ძალებმა მათი პოზიციების გარღვევა მაინც ვერ მოახერხეს. უთანასწორო შეტაკებებს იუნკერთა დიდი ნაწილი ემსხვერპლა. 25 თებერვალს თბილისში რუსეთის მე-11 არმია გამოჩნდა. 102 წლის წინანდელი გმირული და თავდადებული ბრძოლა დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ქართველი გენერლები და მთავარსარდლები ზაქარიაძე, კვინიტაძე, ანდრონიკაშვილი, მაგრამ ჩემთვის გამორჩეული გენერალი არის გენერალი კვინიტაძე, რომლის სიტყვებით ჩემ ცხოვრებაში ალბათ არის მოტივაციის წყარო ის იძახთა, რომ არ არსებობს ტყვია, რომელიც მე მომკლავს, რადგან ჩემი ფესვები იმ ქვეყნიდანაა, რომელსაც კლავდნენ და არ გტებოდა. მეც ამ ქვეყნიდან ვარ. ეს ბიჭი ალექსანდრე კაჭარავა, როგორც თავად ამბობს, მისთვის გამორჩეული ქართველი სამხედრო მეთაური გენერალი კვინიტაძე. ჯერ მხოლოდ 20 წლის არის, მაგრამ უკვე მოასწრო თავისი სათაყვანებელი გენერლის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმში 3-წლიანი სასწავლო კურსის დამთავრება და ახლა ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში მეორე კურსის სტუდენტია. ის მომავალი ოფიცერი და თანამედროვე საქართველოს იუნკერია. სრული მოტივაციით უდგები ამ საქმეს, რადგან ფაქტიურად შენ ხარ მეთაური ბრძოლის ველზე და თითოეული ჯარისკაცის სიცოცხლე არის შენს გადაწყვეტილებაზე დამოკიდებული. შენ ხარ ლიდერი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ სიტყვაში გადმოიცემა ყველაფერი. შენ მართავ და შენ წყვეტ ბრძოლის ბედს. შენზე არის დამოკიდებული როგორ შესრულდება შენზე მოცემული მისია და ეს მისია კი უკვე ბრიგადის თუ რავი თელ თავდაცვის დონეზე გადაწყვეტს მისის ბედს. ამიტომ ჩვენ თითოეული იუნკერები სწავლოთ, ასევე ემზადებით ფიზიკურად, რათა განვავითაროთ საკუთარი გონებრივი და ფიზიკური შესაძლებლობები და როდესაც წავალთ ღირსეულად ემსახუროთ ჩვენს ქვეყანას იქ სადაც მოხვდებით. ამ კედლებში გამორჩეული ადგილი მუზეუმსაც უჭირავს. მუზეუმს, რომელშიც ექსპონატების უმრავლესობა საქართველოს პირველი რესპუბლიკის პერიოდს ეხება. ეს ლოგიკურია, რადგან ეროვნული თავდაცვის აკადემია, ერთგვარი ხიდი, გნებავთ ისტორიული კავშირია საქართველოს პირველ რესპუბლიკაში დაარსებულ იუნკერთა სამხედრო სასწავლებელთან. ამ კედლებში თანამედროვე ქართველი იუნკერები, მომავალი ოფიცრები ომის ხელოვნებას სწორედ საკუთარი წინამორბედების მაგალითებზე სწავლობენ. 2014 წლიდან კი 1921 წლის თებერვლის ბრძოლებში დაღუპული იუნკერების პატივსაცემად აქაურ სტუდენტებს იუნკერები ეწოდათ. დღეს კი 23 თებერვალია, ქართველი იუნკერთა ხსენების დღე. სულისკვეთება ამ თავარი და მიდგომა, ასე ვთქვათ, თორე შეიძლება იარაღიც იყოს, შეიძლება ტექნოლოგიებიც, მაგრამ თუ ადამიანში არ არის შინაგანად ბრძოლის ჟინი და პატრიოტიზმი, ეს ვერაფერს ვერ გახდება, მარტო იარაღით ვერაფერს ვერ გახდები და სწორედ შიშველი ხელებით რეალურად მაშინ იბრძოდები. იუნკერი საქართველოს ისტორიაში 1918 წლიდან ჩნდება, როდესაც დამოუკიდებლობა აღდგენილმა ქვეყანამ მომავალი ოფიცრების მოსამზადებლად და მათში ეროვნული სულისკვეთების გასაღრმავებლად პირველი სამხედრო სკოლა დააარსა. ხელმძღვანელი გიორგი კვინიტაძე გახდა. ის მიიჩნევდა, რომ სამხედრო სკოლა არაუბრალოდ სასწავლებელი, არამედ ქართული სამხედრო აზროვნების სამჭედლო, ქართული სამხედრო დოქტრინის კათედრა უნდა ყოფილიყო. სტუდენტების პირველი მიღება 1919 წლიდან დაიწყო. იღებდნენ 17-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს. მათ ორწლიანი სასწავლო კურსი უნდა გაევლოთ, თუმცა საბრძოლო ნათლობა 7 თვის თავზე რუსეთ-საქართველოს პირველ ომში მიიღეს. ამ ომში საქართველოს თავდაცვის ძალებმა და მათ შორის იუნკერებმა გაიმარჯვეს. რუსეთმა საქართველოს გასაბჭოება ვერ მოახერხა, თუმცა 9 თვეში რუსეთ-საქართველოს მეორე ომი დაიწყო. 1921 წლის თებერვალში მე-11 წითელი არმიის შენაერთებთან ბრძოლაში კვლავ იუნკერები ჩაერთვნენ. ქართული სამხედრო სკოლის 148 სტუდენტს ფრონტის ხაზზე მათთვის დაკისრებული საბრძოლო პოზიციები სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე ურყევად ეკავათ. დაღუპული იუნკერები 23 თებერვალს დღევანდელი პარლამენტის ადგილზე მდგარ სამხედრო ეკლესიაში გადაასვენეს და იქვე დაკრძალეს. საქართველოს პარლამენტმა 2010 წლიდან 23 თებერვალი ქართველ იუნკერთა ხსოვნის დღედ გამოაცხადა. სწორედ ამ დღის აღსანიშნავად პარლამენტის შენობაში არსებულ ეკლესიაში სულის მოსახსენიებელი პარაკლისი გადაიხადეს. მოგვიანებით კი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და მთავრობის წევრებმა იუნკერთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. ეს გმირობა, რა თქმა უნდა, არის მაგალითი, რომელიც თაობიდან თაობას გადმოეცემოდა და ჩვენი ვალი არის, რომ შემდეგ თაობებს ეს გმირობა გადავცეთ. 102 წლის წინ ეს დღეები საქართველოს
ისტორიაში დაიწერა როგორც დიდი ტრაგედიის და ასევე ამავდროულად დიდი გმირობის ფურცელი. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი იუნკერებით, რომლებაც თავი შესწირეს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას. საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მათ მიერ დაწყებული ბრძოლა არ დამთავრებულა. ყველა ჩვენგანის მთავარსაზრუნავად და ამოცანად რჩება ქვეყნის გამთლიანება, ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის განმტკიცება, საქართველოს დაბრუნება საერთო ევროპულ ოჯახში. მთელ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად პატივს მივაგებ იუნკერთა ნათელ ხსოვნას და მშვიდობას, ერთიანობას და განვითარებას ვუსურებ ჩვენ სამშობლოს. ზუსტად ას ორი წლის წინ, რუსეთის წინააღმდეგ გამართულ ბრძოლებში, საქართველოს დამოუკიდებლობის დასაცავად ქართველმა სამხედრო სტუდენტებმა კოჯორსა და ტაბახმელაში ქართულ საჯარისო შენაერთებთან ერთად ისეთი თავდადება აჩვენეს, რომ ქართულ სინამდვილეში სიტყვა იუნკერი თავგანწირვისა და ღირსების სიმბოლოდ იქცა.